Rasaptre შეიძლება შეუქმნა საქართველოს ოკუპირებულ ოჩამჩირის რაიონში რუსეთის სამხედრო საზღვაო ფლოტის ხომალდების მუდმივი ბაზირების პუნქტის გახსნა. Აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ასლან ბჟანიას განცხადებას პოლიტიკოსები ეხმაურებიან. Ნაციონალური მოძრაობის წევრმა თინა ბოკუჩავამ პარლამენტში დღეს გამართულ ბრიფინგზე თქვა, რომ რუსეთის ეს ნაბიჯი საქართველოს სუვერენიტეტის წინააღმდეგ მიმართული ქმედებაა. ბოკუჩავა მოცნების ხელისუფლებაც გააკრიტიკა და თქვა, რომ სახელისუფლებო პარტიის მხრიდან საკითხზე შესაბამისი რეაქცია არ ყოფილა. ბჟანიას განცხადებასთან დაკავშირებით განცხადებები გააკეთეს სხვა ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლებმა და თავდაცვის სფეროს სპეციალისტებმა. Როცნება მიზანმიმართულად გვაშორებს სტაბილურ და უსაფრთხო მომავალს ევროპაში. საერთაშორისო პარტნიორებისგან დისტანცირება საქართველოსთვის ყოველდღიურად დამაზიანებელია. Სწორედ ამიტომ ბედავს რუსეთი და აშენებს ახალ სამხედრო ბაზას ოკუპირებულ აფხაზეთში. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა არ გამოიყენა ესპანეთში ევროპული პოლიტიკური გაერთიანების სამიტი, სადაც ის ამჟამად იმყოფება, რომ რუსეთის ამ უკიდურესად სახიფათო ნაბიჯის შესახებ მთელი ევროპული საზოგადოებისთვის მიემართა. Ამიტომაცაა, რომ რუსული სამხედრო ბაზის განთავსების გამოცხადებამდე რამდენიმე დღით ადრე ჩვენ ნახეთ, როგორ აქებენ ირაკლი ღარიბაშვილს პუტინის სხვადასხვა პროპაგანდისტები, მათ შორის მაგალითად მარგარიტა სიმონიანი. პირველ რიგში ეს არის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიის ანექსიის მცდელობა. Რაც არ უნდა კოალიციაში შეხვიდე რუსეთთან, რაც არ უნდა თანამშრომლობა შეეცადო და დალაგება ურთიერთობის რუსეთთან, წარმოუდგენელია, რომ რუსეთმა კვლავ არ მიიტაცოს ტერიტორიები. Ეხლა ჩვენ რო გქონდეს ძალიან მნიშვნელოვანი გამალებული მუშაობა ანაკლიის მაწყლოვანი პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით, ამერიკული ინტერესები იყოს შავ ზღვაზე, რომელიც ბიძინა ივანიშვილს არ უნდა, რა თქმა უნდა, იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი ბალანსი და შეიძლება ვერც გაებედათ რუსებს. ამიტომ ფიქრობ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკის ჩავარდნა, ქართული ოცნების პოლიტიკის რუსეთთან დალაგებიდან კოლაბორაციონიზმში გადაზრდა ის ერთი კიდევ მაგალითია, როდესაც ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებზე შეიძლება ნამდვილად გაჩნდეს ახალი სამხედრო ბაზა. Ამ წუთას იმ მდგომარეობაში არ რუსული სამხედრო შეიარაღება, რომ მე მათი მისი რესურსი არც ადამიანური და არც ფინანსური ნამდვილად არ აქვს, რაღაცა დიდი და განსაკუთრებული, ეს უფრო პოლიტიკური განაცხადი იყო, მორიგი მანევრი იყო. Ara იმდენად საქართველოსთვის, რამდენადაც შავ ზღვაზე საკუთარი სიძლიერის დემონსტრირებისთვის. Ამიტომ ეს არის თემა, რომელიც მთლიანად თავიდან ბოლომდე ეწერება შავი ზღვის უსაფრთხოების კონცეფციაში და შესაბამისად მე იმეც ვიტოვებ, რომ სწორედ ამის გამო და იმის მიუხედავად, როგორ იქცევა საქართველოს ხელისუფლება, ჩვენი პარტნიორები მყარად დადგებიან ამ საკითხზე. Თორე, ეხლა სოხუმში, ოჩამჩირეში, გუდაუთაში რას გააკეთებენ რუს სამხედროები, სამწუხაროდ ჩვენ ამაზე კონტროლი არ აგვაქვს და გასაგებია. მთავარია საქართველოს სახელმწიფო მოახერხოს ოჩამჩირის ბაზის თემა, ოჩამჩირის ბაზაზე გაკეთებული განაცხადი მოახვედროს საერთაშორისო დღის წესრიგში, როგორც შავი ზღვის უსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. ევროპული საქართველოს ლიდერი გიგა ბოკერი ამბობს, რომ რუსული საფრთხისგან თავის დაცვა მხოლოდ ნატოში გაწევრიანებით და ქვეყანაში თავდაცვის უნარიანობის გაზრდით არის შესაძლებელი. მისი თქმით, ოჩამჩირეში რუსული ბაზის გახსნა იმ ფონზე ხდება, როცა რუსეთი საქართველოს ხელისუფლებას ეგრეთ წოდებული პრაგმატულობის გამო აქებს. ბოკერი ამბობს, რომ ასეთი ხელისუფლება დემოკრატიული გზით აუცილებლად უნდა შეიცვალოს. Საოკუპაციო რეჟიმი, ანუ იგივე რუსეთი, თან აქებს დღევანდელ ჩვენ ხელისუფლებას და მაგიდან ყველა მკითხო უნდა დავსვათ, ტერი რატო შეიძლება აკეთებს შეხელისუფლებას, თუ არ აწყობს ის, რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს. ეს ხელისუფლება აკეთებს იმას, რომ ჩვენ გვტოვებს საერთაშორისო დასავლეთისგან იზოლაციაში, მაშინ როცა იქვე იმავე ამბავში ვიგებთ, რომ დამატებითი ბაზა იხსნება და დასკვნა ერთ-ერთი უნდა გამოვიტანოთ ყველამ ერთად, რომ ეს მოღალატეობრივი სიცრუე, რომ ჩაწოლით დაყოვებით, გადავრჩებით, უნდა ყველამ უარვყოთ და ეს რეჟიმი დემოკრატიულად გამოცვალოთ. მხოლოდ ნატოში ინტეგრაციით, ქვეყნის შიგნით თავდაცვის უნარიანობით გაზრდით, შევძლებთ თავის დაცვას რუსული საფრთხისგან და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ რუსეთზე ზემოქმედებისთვის საერთაშორისო პარტნიორების სათანადო მხარდაჭერაა საჭირო. შალვა პაპუაშვილმა დღეს თქვა, რომ ევროკავშირი ოფიციალურ დოკუმენტებში სიტყვა ოკუპაციას არ ახსენებს და ხშირად სახელმწიფო საზღვრად, ეგრეთ წოდებულ გამყოფ ხაზს მიიჩნევს. პაპუაშვილი ამბობს, რომ ევროკავშირმა ყველაფერს თავისი სახელი უნდა დაარქვას. ოკუპაცია უნდა აღიარებული იქნას სამწუხაროდ დღემდე ევროკავშირი ოფიციალურ დოკუმენტებში მოიხსენიებს ამ საკითხს, როგორც მოიხსენიებს როგორც ხან, როგორც სადაო ტერიტორიებს, თუ უბრალოდ ასე ვთქვათ, მოწყვეტილ ტერიტორიებს, მოიხსენიებს ადმინისტრაციულ საზღვრად ოკუპაციის ხაზს,
ამიტომ მნიშვნელოვანი არის იმ პირობებში, როდესაც ევროკავშირი ხედავთ, რომ საბედნიეროდ იცვლის, შეიცვალა თავის პოლიტიკა გამაჩვენებს რუსეთთან მიმართებით, უკრაინის საკითხზე, ასევე იყოს მკაფიო საქართველოსთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენს მიმართ არის მოლოდინები, რომ ჩვენ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკურ საკითხებში ვიქნებით მათი თანაზიარი, აქ რა თქმა უნდა ჩვენს გვაქვს ჩვენი მოლოდინები, რომ ევროკავშირი ყველაფერს თავის სახელს დაარქმევს და მათ შორის ოკუპაციას დაარქმევს. ოკუპაციას სამწუხაროდ დღემდე ოფიციალურ დოკუმენტებში ევროკავშირის ტერმინი ოკუპაცია არ არის გამოსული. ოჩამჩირეში მორიგი სამხედრო და პირველი საზღვაო ბაზის გახსნასთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაციას ეხმაურება საქართველოს პრეზიდენტი. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ რუსეთის უკანონო დანაშაულებრივი და აღმაშფოთებელი გადაწყვეტილება პროვოკაციაა, რომელიც საფრთხეს უქმნის არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთელ რეგიონს. სალომე ზურაბიშვილი წერს, რომ ეს დიდი ნაღმია შავი ზღვის უსაფრთხოების, ხვალინდელი ანაკლიის პორტის და საქართველოს ევროპული გზისთვის. პრეზიდენტი საერთაშორისო საზოგადოებას და საქართველოს პარტნიორებს რეაგირებისკენ მოუწოდებს. Აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერის ასლან ბჟანიას განცხადება შემაშფოთებელს უწოდებს საქართველოს ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერჩინსკი. მისი თქმით, ეს ნაბიჯი არის რუსეთის მხრიდან იმ 6 პუნქტიანი შეთანხმების დარღვევა, რომელიც ევროკავშირის შუამავლობით 2008 წელს გაფორმდა. We support independence, sovereignty and territorial integrity of Georgia. ნება მომეცით, გავიმეორო ევროკავშირის პოზიცია, ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ცნობები ოკუპირებულ აფხაზეთის რეგიონში კიდევ ერთი რუსული სამხედრო ბაზის გახსნის შესახებ, რა თქმა უნდა, უკიდურესად შემაშფოთებელია. ეს იქნება რუსეთის მიერ 2008 წლის 6 პუნქტიანი გეგმით გათვალისწინებული ვალდებულებების აშკარა დარღვევა. ცხადია, ეს მოვლენების ძალიან არასასურველი და შემაშფოთებელი განვითარებაა. Ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში ოჩამჩირეში რუსეთის სამხედრო საზღვაო ფლოტის ხომალდების მუდმივი ბაზირების პუნქტი გაჩნდება, გუშინ გახდა ცნობილი. შესაბამისი განცხადება ოკუპირებული რეგიონის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ასლან ბჟანიამ 4 ოქტომბერს რუსეთის პრეზიდენტთან ვლადიმერ პუტინთან გამართული შეხვედრის შემდეგ რუსულ გაზეთ ინვესტიესთან ინტერვიუში გააკეთა. ბჟანიას თქმით, რუსეთმა და აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებამ ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება უკვე გააფორმეს. ბჟანიამ თქვა, რომ რუსული სამხედრო ბაზა ოკუპირებულ ოჩამჩირის რაიონში უახლოეს მომავალში განთავსდება და ეს გააძლიერებს როგორც რუსეთის, ისე აფხაზეთის თავდაცვის შესაძლებლობებს. საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი, რომელიც ამ ეტაპზე საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარეობს, საქართველოში ევროკავშირის ელჩის აზრით ხელს არ უწყობს ევრორეკომენდაციების შესრულებას. ჰერჩინსკი მედიისთვის განცხადება დღეს გააკეთა და თქვა, რომ ის საკონსტიტუციო სასამართლოს კომპეტენციაში ვერ ჩაერევა, თუმცა მთლიანობაში იმპიჩმენტის პროცესი ქვეყანაში პოლარიზაციას აძლიერებს. When it comes to the ongoing impeachment procedure against the president of Georgia. როგორც ცითით, მიმდინარეობს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა. ახლა საქმე არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. არ მსურს კომენტარის გაკეთება, ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადასაწყვეტია. როგორც პრეზიდენტის, ასევე მმართველი პარტიის წარმომადგენლები თავიანთ არგუმენტებს წარადგენენ. ყველა ველოდებით სასამართლოს დასკვნას, რომელსაც პატივი უნდა ვცეთ. ის რისი თქმა შემიძლია და მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რაც ბევრჯერ მითქვამს და რაც უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა აქ ყოფნის დროს განაცხადა, არის ის, რომ საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ მიმდინარე იმპიჩმენტის პროცედურა ხელს არ უწყობს საქართველოში სიტუაციის დეპოლარიზაციას. პირიქით, ის აძლიერებს პოლარიზაციას, რასაც ჩვენ ბოლო დღეებში ვხედავთ. ერთ წელზე მეტია აქ ვიმყოფები, ძალიან ყურადღებით ვუსმენ, რას ამბობენ სხვადასხვა პოლიტიკოსები. ზოგიერთი პოლიტიკოსი აცხადებს, რომ საქართველომ პრაქტიკულად ყველაფერი შეასრულა. ზოგიერთი აცხადებს, რომ საქართველოს პრაქტიკულად არც ერთი რეკომენდაცია არ შეუსრულებია. თუ კი ჩემი აზრი გაინტერესებთ, ფიქრობ, რომ სურათი არის შერეული. ერთი მხრივ, ბევრი რამ გაკეთდა განსაკუთრებით ბოლო კვირების განმავლობაში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ვიზიტის შემდეგ. ჩვენ ვხედავთ უზარმაზარ დაჩქარებას. მეორე მხრივ, ჯერ კიდევ სხვადასხვაგვარი სიგნალი მოდის საქართველოდან. მიმდინარეობს საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა, რაც ნამდვილად არ უწყობს ხელს ნომერ პირველი პრიორიტეტის შესრულებას. კითხვები ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის შესახებ, რაც ხელს არ უწყობს ნომერი მეორე პრიორიტეტის შესრულებას. ასევე ჯერ კიდევ ხორციელდება ზეწოლა არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სამოქალაქო საზოგადოებაზე. აი ეს პროცესი, რომელიც წამოიწყო სამწუხაროდ და ჩვენ გვაიძულა ქალბატონმა პრეზიდენტმა, რომ ჩვენ ეს ნაბიჯი გადაგვედგა, რა თქმა უნდა, არ არის ასიამოვნო. მაგრამ ჩვენ სხვა გზა არ დაგვიტოვა ქალბატონმა სალომე, რომელმაც დემონსტრაციულად
მიზან მიმართულად დაარღვია კონსტიტუცია. Ეს იყო გამიზნული პროვოკაცია, მე ამას უწოდებ პროვოკაციას. მითუმეტეს ასეთ ვითარებაშიც ქვეყანა ელოდება სტატუსს. აი რა დროს ასეთი ტიპის მდარე ხარისხის პროვოკაციაზე ასულ არის მე ამ კითხვას უსვამ ქალბატონ სალომეს. Ეს დროული იყო ეს პროვოკაციები. პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესისადმი დასავლელი პარტნიორების უარყოფითი დამოკიდებულების აღიარება მოუწია საქართველოს პრემიერ-მინისტრს. ესპანეთში ევროპული პოლიტიკური გაერთიანების სამიტზე მყოფი ირაკლი ღარიბაშვილი, როგორც თვითონ ამბობს, პარტნიორებს გულწრფელად უხსნიდა, რომ ეს მხოლოდ სამართლებრივი საკითხია, თუმცა ამავე დროს ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტი მისი პოზიციის და განცხადებების გამო წამოიწყეს, რადგან ის მთავრობას აკრიტიკებს. ხარიბაშვილი ზურაბიშვილს პროვოკაციაში ადანაშაულებს. Მან ის რა თქმა უნდა იცოდა, რომ ხელისუფლებას მოუწევდა რეაგირება. ჩვენ იძულებული ვიყავით, რომ სამართლებრივი შეფასება მიგვეცა მისი ამ ქმედებისთვის, მისი ამ პირდაპირი დემონსტრაციული ქმედებისთვის. Მე სავახსენი ჩვენს ევროპელ კოლეგებს, რა თქმა უნდა მათ ეს ესმით, მაგრამ ასევე რა თქმა უნდა გვეუბნებიან, რომ ეს არ არის ლამაზი. რა თქმა უნდა ეს ოპტიკას და ამ აღქმებს აფუჭებს. მე ამიტომ ვთქვი, რომ იმის ნაცვლად, რომ პრეზიდენტს მხარი დაეჭირა მთავრობისთვის, ხელისუფლებისთვის, ღია დეკლარირებულად გამოეცხადა მხარდაჭერა აი ამ პროცესებში, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ჩარშენ პარლამენტმა, რომ დაიწყო პარლამენტში, უნდა ეთქვა, რომ თუ რაიმეში დაჭირდებოდა პრეზიდენტს ჩვენი დახმარება, უბრალოდ პირიქით, თუ ჩვენ დავჭირდებოდა მისი დახმარება, იგი მზად იქნებოდა. აი ეს უნდა ყოფილიყო სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანის პოზიცია. ჩვენ ნაცვლად ამისა ვნახეთ ოპოზიციის დონეზე დასული პრეზიდენტი. თან რომელი ოპოზიციის? რადიკალური, დესტრუქციული ოპოზიციის დონეზე. იმიტომ რომ მანაც გაიმეორა ზუსტად ანალოგიური მესიჯები, ის ნარატივი, რომელიც ოპოზიციას ჩამოყალიბებული აქვს. რო თურმე ჩვენ არ ვასრულებთ რეკომენდაციებს, თურმე ჩვენი საგარეო, თურმე კურსი არის გაუგებარი და თურმე ქვეყანა არ იმსახურებდა სტატუსს. აი ამაშია საუბარი, მეგობრები, ამაზეა საუბარი. მე ეს გულისხმობდა და უხსენი ჩვენს ევროპელ კოლეგებს, მეგობრებს, ყველას ესმით აბსოლუტურად ეს სამართლებრივი მდგომარეობა და ის უთხარი, რომ რა თქმა უნდა ეს არის ფორმალური, იურიდიული, თუმცა მნიშვნელოვანი პროცესი, რომ გამოშთეს კანონის უზენაესობა, ჩვენი კონსტიტუციის, ასე ვთქვათ, უზენაესობა და პრიმატი და ზოგადად ის, რომ ქვეყანაში არავინ არ დგას კანონზე მაღლა. Arts prezident, arts premier ministri da arts parlament da arts araven. Shashenats status minichebamdets, rotsa iqo momartvebi prezidentisgan, me mas ushvebdi qvelgan. Chven tavroba ugzamdi tankhobis serilebs, imtorom ratomats ara tu ert kide ert meti khma ikneboda evropashi, romelits chven satkmes itqoda ratomats ara, kho es misalmebelia, magram man samtsukharot radikalurat chetsvala, a es orientirebi, teri misi message boxi ase vtkva tu ase sheleba ase itqvas. Და ამიტომ ეს ნდობა, მე ადრესს ვთქვი, ნდობა დაიკარგა უბრალოდ. ჩვენ ბუნებრივი ოპოზიციონერს, ჩვენი მანდატი და ჩვენი, ასე ვთქვათ, უფლებამოსილების ქვეშ ვერ გავუშვებდით ევროპაში. საკონსტიტუციო სასამართლო სამი დღის განმავლობაში უსმენდა მხარეებს საიმპიჩმენტო წარდგინების საქმეზე. პროცესზე ოცნების გუნდს კობახიძე ლიდერობდა. პრეზიდენტს კი იურისტები თამარ ჩუგოშვილი და მაია კოპალეიშვილი წარმოადგენდნენ. განხილვების შემდეგ სასამართლო გადაწყვეტილების მისაღებად გავიდა. გადაწყვეტილება ოქტომბრის შუა რიცხვებისთვის გახდება ცნობილი. მანამდე კი პარლამენტში კვლავ იმას ითვლიან, ეყოფა თუ არა ოცნებას ხმები პრეზიდენტის იმპიჩმენტის ისთვის, იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო სასამართლომ ზურაბიშვილი კონსტიტუციის დამრღვევად ცნო. ჩვენ ვიხილეთ ამ სამი დღის განმავლობაში და ზოგადად ამ თემაზე დისკუსიის დროს, რომ სამ ხარეს, კერძოდ იმ ხარეს, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენდით, იდგა იურიდიული აზრი და კონსტიტუცია, ხოლო მეორე მხარეს იდგა თვითშემოქმედებითი აზრი, ენჯიოშნიკური იურისპრუდენცია, რომელსაც არაფერი საერთო კონსტიტუციასთან არ აქვს. მე იმედი მაქვს, რომ საკონსტიტუციო სასამართლო სწორედაც რომ დაადასტურებს კონსტიტუციის დარღვევას და ჩემთვის პირადად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ რა სიტყვი საკონსტიტუციო სასამართლო, ვინაიდან ეს იქნება საბოლოო ვერდიქტი საქართველოს პრეზიდენტის ქცევასთან
დაკავშირებით. ქართული ოცნების თავმჯდომარე ამბობს, რომ ზურაბიშვილის გადაყენება შეიძლება რეალისტურად არ გამოიყურებოდეს, თუმცა იმედს იტოვებს, რომ ოპოზიციაში კეთილსინდისიერიან კომპეტენტური დეპუტატები არიან, რომლებიც ამ გადაწყვეტილებას მხარს დაუჭერენ. კობახიძის მსგავსად პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილსაც ოპოზიციის კეთილსინდისიერების იმედი აქვს. იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო სასამართლომ დაადასტურა პრეზიდენტის ქმედებაში კონსტიტუციის დარღვევა. Რა თქმა უნდა, ეს კეთილსინდისიერების საკითხიც არის. Თუ ვინმე ასეთ პირობებში არ დაუჭერს ხარს იმპიჩმენტს, ისე დროს, როცა აბსოლუტურად ცხადია, ხო, კონსტიტუციის დარღვევა უმარტივესი კაზუსია, მაგრამ ეს ყველაფერი, ასე დროს პრეზიდენტის არ გადაყენება, ამ საკითხის ხარის არ დაჭერა, კიდევ ერთი ილუსტრაცია იქნება იმისა, რომ ოპოზიცია არ არის კეთილსინდისიერე და მათ აქვთ ალიანსი სალომე ზურაბიშვილთან, ხო, რადიკალურ ოპოზიციას და სალომე ზურაბიშვილს აქვთ ერთმანეთთან ალიანსი. ეს არის კეთილსინდისიერების მორალის საკითხიც, როცა გინდება კონსტიტუციის უხეში დარღვევა და მაინც არ უჭერ მხარს პრეზიდენტის იმპიჩმენტს. მართველი პარტიის ლიდერები იმპიჩმენტის პროცესსა და ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღებასთან კავშირს ვერ ხედავენ, ხოლო ოპონენტები ქართული ოცნების მხრიდან იმპიჩმენტის პროცედურის დაწყების რეალურ მიზეზად ქვეყნის ევროპული მომავლის საბოტაჟს ასახელებენ და ამბობენ, რომ ზურაბიშვილის გადაყენება საქართველოს სახელმწიფოს წამგებიან მდგომარეობაში ჩააყენებს. Am სამდღიან ცირკმა, რომლის ლოკაცია ბოლო რამდღიმე დღის განმავლობაში იყო ბათუმის საკონსტიტუციო სასამართლო და შემდეგ გადმოინაცვლეს თბილისში, თუმცა მსახიობები აქედანაც იყვნენ გაგზავნილი პარლამენტის წევრების სახით, კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ იმპიჩმენტის პროცესს არ გააჩნია არანაირი სამართლებრივი მდგენელი. ეს არის მთლიანად პოლიტიკური პროცესი, რომელიც ივანიშვილმა ერთის მხრივ მნიშვნელოვანი და მისთვის მტკივნეული, როგორც სანქციებია თემების გადასაფარად, მოიგონა და მეორეს მხრივ იმისთვის, რომ კონკრეტულად ახლა, როდესაც რამდენიმე კვირაა დარჩენილი კანდიდატის სტატუსის გადაწყვეტილებამდე, მიზანმიმართულად საბოტაჟირება მოახდინოს ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის. მე უსმენდი ძალიან ყურადღებით ყველა არგუმენტს, რომელიც ჰქონდა მაგალითად პრეზიდენტის წარმომადგენელს, ასევე იმ პოზიციას, რომელიც დაიკავა მართველმა გუნდმა და ჩემი მოსაზრებით არცერთ ქვეყანაში, არსად, თქვენ ვერ დამისახელებთ ვერცერთ ქვეყანას, სადაც მართველი პარტიის თავმჯდომარე და მართველი პარტიის წარმომადგენლობა შედან ბრალდებების კამზე და ასამართლებენ პრეზიდენტს. არ არსებობს ესეთი შემთხვევა. ეს აზიანებს ქვეყანას, ეს აზიანებს ჩვენ სასამართლო სისტემას და ეს აზიანებს რეალურად იმ მოსაზრებას, იმ მდგომარეობას, რომელშიც ჩვენ ვართ ახლა, ეს არის კანდიდატის სტატუსი. საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა უნდა დაადგინოს, დაარღვია თუ არა ზურაბიშვილმა კონსტიტუცია, როდესაც მთავრობის თანხმობის გარეშე საფრანგეთის, გერმანიის და ევროპის საბჭოს პრეზიდენტებს შეხვდა საზღვარგარეთ. საქართველოს თავდაცვის ძალების ქვედანაყოფებისთვის წვრთნისა და შეფასების პროგრამა გრძელდება. პროგრამა აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე ქვეითი ბრიგადის 21 ქვეითმა ბატალიონმა გაიარა. წვრთნა სამი ფაზისგან შედგებოდა, რომელიც ბატალიონის საბრძოლო სროლებით დასრულდა. პირველი ეტაპი სამეთაურო საშტაბო სწავლებას მოიცავდა, მეორე ეტაპი კი საველე სიტუაციურ სწავლებას დაეთმო. დასკვნით საჩვენებელ სწავლებაში მონაწილე სხვადასხვა სტრუქტურულმა ერთეულმა საბრძოლო ვაზნების გამოყენებით შეყოვნებისა და ბლოკირების ოპერაციები შეასრულეს, რომელსაც მეოთხე ქვეითი ბრიგადის და ნატო საქართველოს ერთობლივი ცენტრის ხელმძღვანელი პირები და ინსტრუქტორები დაესწრნენ. საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის წვრთნის კომპონენტის დასრულების შემდეგ თავდაცვის ძალების ქვედანაყოფები გადამზადებას გადიან წვრთნისა და შეფასების პროგრამა, რომელსაც ნატო საქართველოს ერთობლივი ცენტრის საბრძოლო მომზადების ცენტრი ახორციელებს. ბატალიონების მზადყოფნისა და საბრძოლო მომზადების დონის ამაღლებას ისახავს მიზნად. მეოთხე ქვეითი ბრიგადის 41 ქვეითი ბატალიონი ერთი თვის განმავლობაში გადიოდა წვრთნა შეფასების პროგრამას განათლების სარდლობის საბრძოლო მომზადების ცენტრში. სადაც ქვედანაყოფმა გაიარა სამი ფაზა, ბატალიონის საბრძოლო სროლებზე ქვედანაყოფებმა შეასრულეს 72 საათის განმავლობაში შეყოვნების ოპერაციები, ხოლო დასკვნით ეტაპზე დაბლოკეს მოწინააღმდეგე ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. მიზანი მიღწეულია, რაც საბოლოო ჯამში ემსახურება თავდაცვის ძალების თავდაცვის უნარიანობის ამაღლებას.